სად და როდის, რა ან რისგან? არსებობს ყველა ეს კითხვა. რატომ, როგორ, მართლა, ვითომ? ყველა კითხვა პასუხს ითხოვს. როცა კითხვა პასუხს ითხოვს, ნუ დავახშობთ, არც გავკიცხოთ. გონი სამსჯელოდ მოვიხმოთ, რაც არ ვიცით, წავიკითხოთ. არ მსურს ვინმე მისი ფიქროს, თითქოს დიდი ვიყო ხვითო. ვინმეს რამე მიუთითო მის სათითებელმა თვითონ. მაგრამ თუნდ არც შემეკითხონ, ვიტყვი რაც არ უნდა იყოს, შემოქმედი ღმერთი თვითონ მარადია დასულიკო. სამყაროს შექმნა რომ ღირდა, ეს ღვთისნებამ დაადგინა. ხმნა ნათელი სიტყვამ ღვთისა, გვეცნო წმინდა წერილიდან. პირველ იქმნა ცადა მიწა. მიწა ბნელში იყო რაკი, ნათლის ხილვამ დაამტკიცა, რომ ნათელი იყო კარგი. ბნელ-ნათელი რომ გაიყო, დღედ და ღამედ რომ დაიყო, ალბათ სწორედ მაშინ იყო დრო, როდესაც დრო დაიწყო. მომდინარე დრო მდინარე, დროიდან გამომდინარე, მძვინვარია ან მძინარე, პირქუში ან პირმცინარე. დრომდე, ანუ რაღაც ვადით, დროა ცუდი ანდა კარგი. ეს ცხოვრება ასე გადის და არ გვაქვს დრო დასაკარგი. რაც ვთქვი დროის მონაკვეთზე, განაიგავ არაკია. იმ სოფელზე მოგახსენებთ, ხალხში წუთი რასაც ქვია. სხვა დროში, ამ დროის გარეთ, რომ გავაღწევთ, გავიხარებთ. თუ გზას, რაც გამოვიარეთ, სინანულით გავიაზრებთ. თუკი უფლის მიმართ ლოცვა სიყვარულით შეგვიძლია, მაშინ ღმერთიც მადლით მოგვმოსავს და არა ცრულ რელიგიას. ქმნილებისთვის შემოქმედთან სიახლოვე სამოთხეა. ცრუსთან, ფლიდთან, ბნელმოქმედთან ყოფნა თავს ლაფ ჩამონთხევა. ვერა სიზმრით, ვერა ხილვით, ვერც ბრძენ კაცთა მიმოხილვით, გზასავალზე ღვთისკენ ვივლით მხოლოდ ღმრთისვე დაძახილით. ეს ძახილი ჟღერით არ ჟღერს, მხოლოდ გულის ყურში ისმის. მისი წყარო კი წიგნად ძევს სულიწმინდით დაწერილი. მასთან თუ იმედით მივალთ, სიყვარულით გავჯერდებით, მერე რწმენით წავიკითხავთ მწამს ღვთის ნებით ავშენდებით. აი თუნდაც დახმარება გზნააბნეულს მარტივ წესით. იოანეს სახარება მეთოთხმეტე, მუხლი ექვსი. ყველა კითხვა პასუხს ითხოვს, პასუხი ფიქრს, ფიქრი კი დროს. დრომ ლოცვა უნდა დაირთოს, თუნდ პასუხი გადაიდოს. ღმერთი ლოცვას რომ მოისმენს, მოგვხედავს ისევ და ისევ. პოვებთ პასუხებს რომ ვითხოვთ, ან აქ, ან იქ რომ გაგვიხვევთ.